მეორე მსოფლიო ომის შემდეგ თითქმის ნახევარი საუკუნის განმავლობაში საბჭოთა კავშირი ექსპანსიურ პოლიტიკას ახორციელებდა ევროპის, აფრიკის, აზიისა და ლათინური ამერიკის ქვეყნებში. 1945 წლიდან მოყოლებული, კრემლმა სამხედრო ინტერვენციისა და გადატრიალებების ინსპირირებით მსოფლიოს 30-ზე მეტ სახელმწიფოში მარიონეტული რეჟიმები შექმნა. ათ ქვეყანაში კი პროკომუნისტურ პარტიზანულ მოძრაობებს იარაღი თამარაგებდა. კაცობრიობა ჰიტლერის ნაციზმს გადაურჩა, მაგრამ ცივი ომის პერიოდში მსოფლიო უკვე კომუნისტური საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. ათასრაასამოცდათხრამეტი წლის 25 დეკემბერს საბჭოთა კავშირის 100,000-იანი სამხედრო კონტინგენტი ავღანეთის რესპუბლიკაში შეიჭრა. ეს იყო საბჭოთა კავშირის ბოლო დამპყრობლური ომი, რომელიც თავად კომუნისტური იმპერიისთვის საბედისწერო აღმოჩნდა. სწორედ ავღანეთის ხანგრძლივმა სამხედრო კამპანიამ დაუდო საფუძველი საბჭოთა კავშირის დასუსტებას. საბოლოოდ იმპერიის სრული კოლაფსით დასრულდა. მეოცე საუკუნის დასაწყისში ავღანეთი მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ და ჩამორჩენილ სახელმწიფოდ ითვლებოდა. მოსახლეობის უმრავლესობამ არ იცოდა წერა-კითხვა. ქვეყანაში არ არსებობდა სკოლები, ქარხნები და ფაბრიკები. შუა საუკუნეების მსგავსად, ეკონომიკურ სფეროში ფეოდალური წესჩვეულებები ბატონობდა. დაბალი ფენის ადამიანებისთვის არსებობის ძირითადი წყარო მიწათმოქმედება და მესაქონლეობა იყო. მაგრამ მიწების 80%-ს და საძოვრებს ბეგები, მუსულმანური სასულიერო პირები და სახელმწიფო მოხელეები ფლობდნენ. ტრადიციულად ძლიერი იყო ისლამური რელიგიის გავლენა ქვეყნის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაზე. სამართლებრივი სისტემა მთლიანად ისლამურ დოგმატიზმზე იყო მორგებული. ავღანეთის სამეფო ტახტი პუშტუნთა სამეფო საგვარეულოს წარმომადგენელმა მუჰამედ ზაჰირ შაჰმა დაიკავა. ქვეყნის ახალ მმართველს უმაღლესი განათლება საფრანგეთში ჰქონდა მიღებული და კარგად ესმოდა, რომ ავღანეთის მძიმე ვითარებიდან გამოყვანა მხოლოდ რადიკალური რეფორმებით იყო შესაძლებელი. 1953 წლიდან მოყოლებული ავღანეთის მთავრობამ უცხოური ინვესტიციების და მოწვეული სპეციალისტების დახმარებით რამდენიმე წლის განმავლობაში შეძლო სოფლის მეურნეობის და მრეწველობის ცალკეული დარგების განვითარება. ავღანეთის მონარქი წარმატებულ რეფორმებთან ერთად აქტიურ საგარეო პოლიტიკასაც ატარებდა. ზაჰირ შაჰი თვლიდა, რომ ცივი ომის პერიოდში ავღანეთს მაქსიმალურად უნდა დაეცვა ბალანსი ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის. გარკვეული პერიოდის განმავლობაში მონარქი ბალანსს ინარჩუნებდა, მაგრამ 50-იან წლებში ავღანეთ-პაკისტანის ურთიერთობების გაუარესებისას ქაბულის საგარეო ვექტორი მოსკოვის სასარგებლოდ გადაიხარა. ზაჰირ შაჰი რამდენჯერმე ეწვია მოსკოვს საბჭოთა კავშირისგან სამხედრო დახმარების მიღების მიზნით. კრემლი პაკისტანში ვაშინგტონის გავლენის გაძლიერებით იყო შეშფოთებული, ამიტომ ავღანეთის მონარქს პომპეზური დახვედრა მოუწყო მოსკოვში და მოლაპარაკებებზე ზაჰირ შაჰის ყველა თხოვნა დააკმაყოფილა. ათასრაასორმოცდაჩვიდმეტი წლიდან მოყოლებული მოსკოვმა 32 მილიონი დოლარის შეიარაღება მიაწოდა ქაბულს და 300-ზე მეტი სამხედრო ინსტრუქტორი გააგზავნა ავღანური არმიის გასაწვრთნელად. ზაჰირ შაჰის რეფორმებს ქვეყანაში ძლიერი ოპოზიცია ჰყავდა. მონარქის პოლიტიკით უკმაყოფილებას გამოხატავდნენ კონსერვატული ისლამური ძალები, მემარცხენე პოლიტიკური ორგანიზაციები და ავღანეთის არმიის ოფიცრები. შექმნილი ვითარებით ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა მოჰამედ დავუდ ხანმა ისარგებლა და 1963 წლის 17 ივლისს ზაჰირ შაჰის იტალიაში ყოფნის დროს ქაბულში სახელმწიფო გადატრიალება მოაწყო. ძალაუფლების ხელში აღებისთანავე
მოჰამედ დაუდმა მონარქიული მართლობა გააუქმა და ავღანეთი რესპუბლიკად გამოაცხადა. ქვეყნის ახალ პრეზიდენტს საბჭოთა კავშირთან სტრატეგიულ თანამშრომლობაზე უარი არ უთქვამს, მაგრამ ამავე დროს იგი ირანთან და საუდის არაბეთთან სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებას ცდილობდა. მჭიდროდ თანამშრომლობდა დასავლეთთანაც. 1976 წლიდან ავღანეთის მთავრობაში მრჩევლის თანამდებობებზე დასავლეთიდან მოწვეული კონსულტანტებიც დაინიშნენ. მოსკოვი შეშფოთებით ადევნებდა თვალს ქაბულის საგარეო პოლიტიკურ ნაბიჯებს. კრემლში დარწმუნებულები იყვნენ, რომ დაუდის კურსი ავღანეთში შეერთებული შტატების გავლენის ზრდისკენ იყო მიმართული. 1977 წლის აპრილში ლეონიდ ბრეჟნევმა ავღანეთის პრეზიდენტი მოსკოვში მიიწვია და მოლაპარაკებებზე კატეგორიულად მოთხოვა დასავლეთიდან ჩამოყვანილი იმპერიალიზმის აგენტების ავღანეთიდან გაძევება. დაუდ ხანმა ბრეჟნევის წინადადებას ქვეყნის საშინაო საქმეებში ჩარევა უწოდა და განაცხადა, რომ ქაბული არ დაემორჩილებოდა არც ერთი ქვეყნის დიქტატს. პრეზიდენტის დემარში კრემლისთვის იმის მანიშნებელი იყო, რომ ავღანეთის მთავრობა საბჭოთა კავშირთან მეგობრულ ურთიერთობაზე უარს ამბობდა. მოსკოვმა დაუდის ხელისუფლების წინააღმდეგ ფარული საქმიანობა გააჩაღა. პირველ რიგში კრემლმა მარქსისტული მიმდინარეობის სახალხო დემოკრატიულ პარტიას გაუზარდა დაფინანსება. ამავე დროს საბჭოთა სამხედრო ინსტრუქტორებმა ოფიცრის თანამდებობაზე ავღანეთის არმიაში მასიურად დაიწყეს კომუნისტების დანიშვნა. 1977 წლის შემოდგომაზე სახალხო დემოკრატიულ პარტიას ხელისუფლების დამხობის გეგმა უკვე შემუშავებული ჰქონდა და მხოლოდ მოსკოვის მითითებებს ელოდა აქტიური მოქმედების დასაწყებად. 1978 წლის 17 აპრილს სახალხო დემოკრატიულმა პარტიამ ხელისუფლებას ერთ-ერთი კომუნისტი აქტივისტის მკვლელობაში დასდო ბრალი და ქაბულში მასობრივი დემონსტრაციები მოაწყო. დედაქალაქის ქუჩებში მრავალათასიანი მანიფესტაციები რამდენიმე დღე გაგრძელდა. 26 აპრილს ხელისუფლებამ პარტიის ლიდერები დააპატიმრა, მაგრამ ანტისამთავრობო გამოსვლებში კომუნისტთა მხარდამჭერი არმიის ქვედანაყოფებიც ჩაებნენ. 27 აპრილს ამბოხებულთა ტანკები ქაბულში შეეჭნენ და ერთდღიანი ბრძოლის შემდეგ პრეზიდენტის სასახლე აიღეს. მოჰამედ დაუდი და მისი ოჯახის წევრები ამბოხებულებმა მოკლეს. 1978 წლის 27 აპრილს ქაბულში კომუნისტური გადატრიალება განხორციელდა. ხელისუფლების სათავეში ავღანეთის რევოლუციური საბჭო მოვიდა. კრემლის გადაწყვეტილებით საბჭოს თავმჯდომარედ სახალხო დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ნურ მოჰამედ ტარაკი დაინიშნა. მის მოადგილედ კი ამავე პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ჰაფიზულა ამინი. ტარაკი ყველაფერში საბჭოთა კავშირის ლიდერებს ბაძავდა. მან თავი ავღანელი ხალხის მამად გამოაცხადა და ქვეყანაში საკუთარი კულტის დანერგვა დაიწყო. ხალხმრავალ მიტინგებზე ავღანელ კომუნისტებს რევოლუციური საბჭოს ლიდერის პორტრეტები გამოჰქონდათ. მისი სურათი იყო გამოსახული ფულის ნიშნებზე. სახლი კი, სადაც ტარაკი ცხოვრობდა, სახლ მუზეუმად გადაკეთდა. საბჭოური მეთოდებით განხორციელდა აგრარული რეფორმაც ავღანეთში. კრემლს ტარაკის მიერ ავღანეთში გატარებული ღონისძიებები მოსწონდა. მას ხშირად იწვევდნენ მოსკოვში და სრულ მხარდაჭერას უცხადებდნენ. 1978 წლის 4 დეკემბერს საბჭოთა კავშირის კომპარტიის გენერალურმა მდივანმა ლეონიდ ბრეჟნევმა და ტარაკიმ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი, რაც საბოლოოდ ავღანეთის საბჭოთა კავშირის სატელიტ სახელმწიფოდ ჩამოყალიბებას ნიშნავდა. რევოლუციური ხელისუფლების ტერორს და კომუნისტური სისტემის ძალით დამკვიდრების მცდელობას ავღანეთის მოსახლეობამ წინააღმდეგობის მოძრაობით უპასუხა. პაკისტანის ტერიტორიაზე ჩამოყალიბებული პარტიზანული ჯგუფები სისტემატიურად აწყობდნენ თავდასხმებს ავღანეთის არმიის ბაზებზე და საბჭოთა სამხედრო ინსტრუქტორებზე.
ავღანეთის მთავრობა თანდათან ქვეყანაზე კონტროლს კარგავდა. ამავე პერიოდში ერთპიროვნული ძალოფლების ხელში ჩასაგდებად ურთიერთობები გამწვავდა ნურ მუჰამედ ტარაგისა და მის მოადგილე ჰაფიზულა ამინს შორის. დაპირისპირებამ კულმინაციას სექტემბერში მიაღწია. ამინმა მოწინააღმდეგეს დაასწრო და რევოლუციური საბჭოს თავმჯდომარე დააპატიმრა. ერთი თვის შემდეგ ამინის ბრძანებით სასახლის სტარდაპში გამოწყდეული ტარაგი ბალიშებით დააღჭურეს. ტარაგის მკვლელობამ საბჭოთა ლიდერის აღშფოთება გამოიწვია, თუმცა ოფიციალურად ბრეჟნევი უკმაყოფილების გამოხატვას მოერიდა და ამის რევოლუციური საბჭოს თავმჯდომარის პოსტზე არჩევა მიულოცა. ტარაგიც და ამინიც კრემლის მარიონეტები იყვნენ. ავღანეთის ლიდერის პოსტზე ყოფნისას ორივე მათგანი მოსკოვის მუდამ ერთგულებას ეფიცებოდა და პარტიზანებთან საბრძოლველად ქვეყანაში საბჭოთა სამხედრო კონტინგენტის შემოყვანას ითხოვდა. თუმცა ტარაგის განაცხოვებით, რომელიც ბრეჟნევის მეგობრად ითვლებოდა, ამინთან კომპარტიის გერმდივანს თბილი ურთიერთობა არ ჰქონდა. ამასთანავე საბჭოთა ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ ამინმა მოსკოვთან შეუთანხმებლად სახელმწიფო გადატრიალების მოწყობით კრემლისგან დამოუკიდებლობის სურვილი გამოამჟღავნა. ასეთ ნაბიჯებს კი საბჭოთა ხელისუფლება მარიონეტებს არ პატიობდა. მოსკოვმა ამინის დაჟა გადაწყვიტა და სამხედრო ინტერვენციისთვის მზადება შეუდგა. გარდა ამისა, ცენტრალურ აზიაში საბჭოთა კავშირის საკუთარი გეოპოლიტიკური ინტერესებიც ჰქონდა. იმ დროს, როდესაც ავღანეთში ძალაუფლება ხელში ამინმა ჩაიგდო, გლობალურმა დაპირისპირებამ რეგიონში კიდევ უფრო მასშტაბური სახე მიიღო. 1979 წელს, ირანში მომხდარი ისლამური რევოლუციის შემდეგ, კრემლში ჩათვალეს, რომ რეგიონში ამერიკის ინტერესების შეზღუდვისა და სპარსეთის ყურიდან ნავთობის ექსპორტის გაკონტროლებისათვის ხელსაყრელი ვითარება შეიქმნა. საბჭოთა ლიდერების აზრით, ავღანეთი ამ შემთხვევაში შუალედური რგოლი უნდა გამხდარიყო ცენტრალურ აზიაში მოსკოვის გავლენის გაძლიერებისათვის. 1979 წლის 30 ნოემბერს საბჭოთა კავშირის პოლიტბიურომ დადგენილება მიიღო, სადაც ნათქვა მიიღო, რომ ხელისუფლების შენარჩუნების მიზნით ჰაფიზულა ამინმა შესაძლოა შეცვალოს საგარეო ორიენტაცია და დაბალანსებული პოლიტიკის გატარება დაეწყოს დასავლეთთან. სინამდვილეში ავღანეთის რევოლუციური საბჭოს თავმჯდომარეს მსგავსი არაფერი უფიქრია. პირიქით, ყველა საჯარო გამოსვლაში იგი ამერიკის საგარეო პოლიტიკას გმობდა და საბჭოთა კავშირთან მეგობრობის გაღრმავებაზე საუბრობდა. მაგრამ მოსკოვი ამის არ ენდობოდა და მისი ხელისუფლების დამხობაზე მუშაობდა. 1979 წლის 12 დეკემბერს ლეონიდ ბრეჟნევმა პოლიტბიუროს წევრებთან თათბირზე ავღანეთის დემოკრატიულ რესპუბლიკაში ჯარების შეყვანის გადაწყვეტილებას ხელი მოაწერა. შუა აზიის ორ სამხედრო ოლქში, კერძოდ კი ტაჯიკეთში და თურქმენეთში, საბჭოთა ხელისუფლებამ 100,000-იან სამხედრო კონტინგენტს მოუყარა თავი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ეს იყო ყველაზე მრავალრიცხოვანი სამხედრო მობილიზაცია შუა აზიის რესპუბლიკებში. 25 დეკემბერს, დღის 3 საათზე, თავდაცვის მინისტრის დიმიტრი უსტინოვის ბრძანებით საბჭოთა ჯარებმა ავღანეთის სახმელეთო საზღვარი ორი მიმართულებით გადაკვეთეს და ქვეყნის ოკუპაცია დაიწყეს. სამხედრო ინტერვენციაში 1800 ტანკი, 2000 საბრძოლო მანქანა და რამდენიმე ასეული თვითმფრინავი მონაწილეობდა. ქალაქების ბაგრამისა და ქაბულის აეროპორტებში თითქმის ყოველ ნახევარსაათში ჯდებოდა სამხედრო სატვირთო თვითმფრინავები. თავდაცვის სამინისტროს ბრძანებით საოკუპაციო ჯარებს უნდა დაეკავებინათ ქვეყნის ყველა დიდი ქალაქი, სტრატეგიული პუნქტი და სამრეწველო ობიექტი. ორ დღეში საბჭოთა სამხედრო კონტინგენტმა სრული კონტროლი დაამყარა ქაბულზე. მოახდინა სამთავრობო დაწესებულებების ბლოკირება და დაიკავა ავღანური არმიის ბაზები. ჰაფიზულა ამინს ტელევიზიით უნდა განემარტა მოსახლეობისთვის, რომ ჯარების შემოყვანა ხორციელდებოდა ავღანეთის ხელისუფლების თხოვნით. მაგრამ მოსკოვმა ქაბულში განცხადების ტექსტი არ გააგზავნა. საბჭოთა უშიშროებას უკვე მზად ჰქონდა ამინის ლიკვიდაციის გეგმა.
ამიტომ მოსკოვმა ავღანეთის ლიდერის ტელევიზიით გამოსვლა აღარ ისურვა. დეკემბერს სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის აგენტებმა ტაჯბეკის სასახლეში საზეიმო სადილის დროს ჰაფიზულ ამინი და ავღანეთის მთავრობის წევრები მოწამლეს. ექიმებმა გონება დაკარგული ამინის მოპრუნება შეძლეს, მაგრამ სწორედ ამ დროს საბჭოთა თავდაცვის სამინისტროს ბატალიონმა და კგბ-ს სპეცდანიშნულების რაზმმა სასახლეზე იერიში მიიტანა. სასახლის შტურმის დროს, რომელიც 43 წუთი მიმდინარეობდა, საბჭოთა ჯარისკაცებმა 200 ადამიანი მოკლეს, მათ შორის ბავშვები და ქალები. ამ ოპერაციის დროს დაიღუპა ჰაფიზულ ამინი და მისი ორი მცირეწლოვანი ვაჟიც. იმავე დღეს, საბჭოთა სამხედროების გაძლიერებული დაცვის თანხლებით, ქაბულში ჩავიდა ჩეხოსლოვაკიაში ავღანეთის ყოფილი ელჩი ბაბრაკ ქარმალი და საკუთარი თავი ავღანეთის რევოლუციური საბჭოს თავმჯდომარედ გამოაცხადა. საბჭოთა ჯარების მიერ ავღანეთის ოკუპაციამ მსოფლიო თანამეგობრობის აღშფოთება გამოიწვია. 1980 წლის 4 იანვარს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯიმი კარტერმა ამერიკელ ხალხს მიმართა და განაცხადა, რომ საბჭოთა კავშირის მიერ ავღანეთის წინააღმდეგ გახორციელებული აგრესიის გამო ვაშინგტონი აჩერებს მოსკოვთან დადებული სტრატეგიული შეიარაღების შესახებ ხელშეკრულების განხილვას სენატში და რამდენიმე სფეროში ეკონომიკურ ურთიერთობებს წყვეტს საბჭოთა კავშირთან. ეს ინტერვენცია სერიოზულ საფრთხეს უქმნის მშვიდობას. საბჭოთა ექსპანსია ემუქრება საბჭოთა კავშირის მეზობელ ქვეყნებს სამხრეთ-დასავლეთ აზიაში და ასეთი აგრესიული სამხედრო პოლიტიკა სიმშვიდეს ურღვევს მსოფლიოს სხვა ხალხებსაც. ეს საერთაშორისო სამართლისა და გაერთიანებული ერების ქარტიის უხეში დარღვევაა. ეს არის ძლიერი ათეისტური მთავრობის მიერ დაგეგმილი ძალისხმევა და ემორჩილოს დამოუკიდებელი ისლამური სამყარო. 14 იანვარს გაეროს გენერალური ასამბლეის ხელმაზე 108 ქვეყანამ მხარი დაუჭირა რეზოლუციას, რომელიც მოსკოვს ავღანეთიდან ჯარების დაუყოვნებლივ და უპირობო გამოყვანისკენ მოუწოდებდა. საბჭოთა კავშირმა საერთაშორისო თანამეგობრობის სრული იგნორირება მოახდინა და აღონელი ხალხის წინააღმდეგ მასშტაბური ომი განაგრძო. საბჭოთა სამხედრო ხელმძღვანელობის მიერ ავღანელ პარტიზანთა წინააღმდეგ დაგეგმილ ოპერაციებს ხშირად მშვიდობიანი მოსახლეობის დასჯის ხასიათი ჰქონდა. საბჭოთა ქვედანაყოფები არტილერიით, ვერტმფრენებით და თვითმფრინავებით ბომბავდნენ ყველა იმ სოფელს, რომელსაც პარტიზანთა ფორმირებები აფარებდნენ თავს. სოფლებში შეჭრის შემდეგ ჯარისკაცები ყველა მამაკაცს ადგილზევე ხვრეტდნენ. ბოლოს კი ანადგურებდნენ სურსაც და საქონელს. მასიურ დაბომბებს და საბჭოთა არმიის სისასტიკეს ასეულობით ბავშვი, ქალი და მოხუცი ეძირებოდა. სიკვდილს გადარჩენილი ავღანელები მასიურად გარბოდნენ სამშობლოდან. ყოველდღიურად ათასობით ადამიანი ოჯახებთან ერთად ავღანეთის საზღვრისკენ მიემართებოდა და მეზობელ ქვეყნებში პოულობდა თავშესაფარს. 1980 წელს პაკისტანის ტერიტორიაზე ლტოლვილთა ასეულობით ბანაკი შეიქმნა, სადაც 3 მილიონზე მეტი ადამიანი უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობდა. რუსული ოკუპაციისგან გამოქცეული ავღანელები მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციების ჰუმანიტარული დახმარებით ახერხებდნენ ოჯახების გამოკვებას. ამის მიუხედავად, ლტოლვილთა ბანაკებში მაინც ხშირი იყო შიმშილი, დაავადებები და ეპიდემიები. წლის იანვარში ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალურმა სადაზვერვო სამმართველომ ავღანეთში საბჭოთა ოკუპაციასთან სამბრძოლველად საიდუმლო ოპერაცია ციკლონი დაიწყო. ამერიკელების გეგმა ავღანეთის წინააღმდეგობის მოძრაობის იარაღით მომარაგებას და ინსტრუქტორების მეშვეობით მათ გაწვრთნას ითვალისწინებდა. ვაშინგტონმა ამ ამოცანის შესასრულებლად 20 მილიონი დოლარი გამოყო.
ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. მომავალ წლებში ამერიკელთა ფინანსური მხარდაჭერა კიდევ უფრო გაიზარდა. იმავე თვეში პრეზიდენტ კარტერის მრჩეველი ეროვნული უშიშროების საკითხებში ზბიგნევ ბჟეზინსკი პაკისტანში ავღანელ ლტოლვილთა ბანაკში ჩავიდა. ბჟეზინსკიმ პირადად მიმართა სიტყვით ავღანელებს და გაამხნევა ისინი. ჩვენ ვიცით თუ რა ღრმაზ ჯერათ მათ ღმერთის და ჩვენ დარწმუნებულნი ვართ, რომ მათი ბრძოლა წარმატებით დასრულდება. ის მიწა თქვენია და ერთ დღეს თქვენ დაბრუნდებით მაგ მიწაზე, რადგან თქვენი ბრძოლა წარმატებული იქნება და თქვენი სახლები და მეჩეთები ისევ თქვენი იქნება, რადგან თქვენი საქმე მართალია და ღმერთი თქვენს მხარეზეა. მოჯაჰედები, ანუ რწმენისთვის მეომრები. ასე უწოდებდნენ საკუთარ თავს ავღანელი პარტიზანები, რომელთა საბრძოლო იდეოლოგიაც მთლიანად ჯიჰადზე, ანუ საღვთო ომზე იყო დამყარებული. წინააღმდეგობის მოძრაობას საფუძველი 1967 წელს კომუნისტური გადატრიალების შემდეგ ჩაეყარა. მაგრამ შეიარაღებულმა ბრძოლამ უფრო ინტენსიური ხასიათი საბჭოთა არმიის ავღანეთში შეჭრის შემდეგ მიიღო. მოჯაჰედთა რაზმების ჩამოყალიბება მეტწილად ეთნიკური ნიშნით მიმდინარეობდა. დასავლელი ინსტრუქტორები პუშტუნების, ტაჯიკების, ხაზარებისა და უზბეკების პარტიზანულ ჯგუფებს პაკისტანისა და ავღანეთის საიდუმლო ბანაკებში წვრთნიდნენ. 1980 წლის გაზაფხულზე ავღანელ მოჯაჰედთა რაოდენობა უკვე 50,000-ს აღწევდა. ცერერიცხოვან ჯგუფებად დაყოფილი პარტიზანები მარტივი საბრძოლო ტაქტიკით მოქმედებდნენ. თავს ალიდებდნენ მრავალრიცხოვან საბჭოთა შინაერთებთან ღიავლაზე ბრძოლას და მთებში ჩასაფრებულები მოწინააღმდეგის სამხედრო კოლონებს ესხმოდნენ თავს. 10 ტაქტიკით ავღანელი პარტიზანები ასეულობით საწვამზით და ჯავშან ტრანსპორტიორს ანადგურებდნენ, რითაც მნიშვნელოვან ზიანს აყენებდნენ საბჭოთა არმიას. საბრძოლო ოპერაციების შემდეგ მოჯაჰედების ნადავლი ხდებოდა ტანკები, მსხვილკალიბრიანი ტყვიამფრქვევები და ცეცხლსასროლი იარაღი. პარტიზანული მოძრაობის წარმატებას დიდწილად ის ფაქტორი განაპირობებდა, რომ ავღანელმა მებრძოლებმა კარგად იცოდნენ მთებში გამავალი ყველა გზა, ვიწრო ბილიკები და მდინარეებზე გადასასვლელი ფონები. მოჯაჰედებს ზამთრის პირობებში დათოლილ მთებში არ უჭირდათ გადაადგილება. მაგრამ ყველაზე მთავარი ის იყო, რომ წითლების წინააღმდეგ ბრძოლაში პარტიზანებს ავღანეთის მთელი მოსახლეობა ეხმარებოდა. საბჭოთა ჯარისკაცების სისასტიკე და მშვიდობიანი მოსახლეობის ხოცვა მთელი მსოფლიოს აღშფოთებას იწვევდა. საერთაშორისო თანამეგობრობა აქტიურად განაგრძობდა გრამზე ზეწოლას და ავღანეთიდან საოკუპაციო ძალების გაყვანას ითხოვდა. Товарищи, я объявляю Олимпийские игры 1980 года, знаменующие 22-ю Олимпиаду современной эры, открытыми. Московская зецолис ერთ-ერთი აქტიური ფორმა ოლიმპიური თამაშების ბოიკოტი გახდა, რომელიც 1980 წლის ზაფხულში მოსკოვში ჩატარდა. ცივიომის პერიოდში ეს პირველი ოლიმპიადა იყო, რომელსაც კომუნისტური ბლოკის წევრმა სახელმწიფომ უმასპინძლა. მსოფლიოს 65 ქვეყანამ საბჭოთა კავშირის მიერ ავღანეთის ოკუპაციის გამო მოსკოვში სპორტსმენები არ გააგზავნა. დასავლეთის ქვეყნებთან ერთად ოლიმპიადას ბოიკოტი გამოუცხადა კომუნისტურმა ჩინეთმა. კრემლის პროპაგანდა მთელი ძალით ცდილობდა იმგვარად წარმოეჩინა ვითარება, რომ თითქოს განსაკუთრებული არაფერი მოხდარა. თუმცა სრულიად ნათელი იყო ოლიმპიადის ბოიკოტით საბჭოთა კავშირმა მძიმე მორალური და ეკონომიკური დარტყმა მიიღო. 1980 წელს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის კანდიდატმა რონალდ რეიგანმა გაიმარჯვა.
ეს იყო პრეზიდენტი, რომელმაც თავიდანვე უკომპრომისო და პრინციპული პოლიტიკის გატარება დაიწყო საბჭოთა კავშირის ექსპანსიის შესაჩერებლად. 1983 წლის 8 მარტს რეიგანმა ფლორიდის შტატში ევანგელისტური ასოციაციის წინაშე გამოსვლისას საბჭოთა კავშირის ბოროტების იმპერია უწოდა და განაცხადა, რომ მისი მოღვაწეობის მთავარი მიზანი ყოველთვის იქნება კომუნიზმის წინააღმდეგ ბრძოლა. პრეზიდენტი რეიგანი საბჭოთა არმიის წინააღმდეგ მეომარ ავღანელ მოჯაჰედებს თავისუფლებისთვის მებრძოლებს უწოდებდა და მაქსიმალურად ცდილობდა უზრუნველეყო პარტიზანული მოძრაობის წარმატება. 1984 წელს ცენტრალური სადაზვერვო სამართლოს მიერ ავღანელი პარტიზანებისთვის გაწეული დახმარების რაოდენობა $300 მილიონს გადააჭარბა. ამერიკელებთან ერთად მოჯაჰედებს შეიარაღებას აწვდიდნენ ბრიტანეთის სპეცსამსახურები, არაბეთის გაერთიანებული ემირატები, ირანი, ეგვიპტე და ჩინეთი. იარაღის დიდი ნაწილი, როგორც წესი, პაკისტანში ჩადიოდა. შემდეგ კი ადგილობრივი სპეცსამსახური ავღანეთ-პაკისტანის საზღვარზე მას პარტიზანულ დაჯგუფებებს აწვდიდა. ჰინდუკუშის მთების გაუვალ გზებზე თითქმის ყოველკვირეულად მიემართებოდა იარაღით დატვირთული ქარავანები ავღანეთში. საბჭოთა ჯარები ავღანეთში მთავარ ქალაქებს და ძირითად კომუნიკაციებს აკონტროლებდნენ. დანარჩენი ქვეყნის ტერიტორიის 80% ფაქტიურად ბაბრაკ ქარმალის მარიონეტული მთავრობისა და საოკუპაციო ქვედანაყოფების იურისდიქციიდან იყო გამოსული. 1984 წლის ბოლოს პარტიზანული მოძრაობა ავღანეთის რესპუბლიკის მთელ ტერიტორიაზე იყო გაშლილი. ქვეყნის სამხრეთის 6 პროვინციაში მოქმედებდნენ პარტიზანული ფორმირებები, რომელთაც სათავეში ედგა გენერალი მუჰამედ ნავროზი. ავღანეთის ცენტრალურ ნაწილში საბჭოთა არმიისა და სამთავრობო ჯარების წინააღმდეგ იბრძოდნენ საველე მეთაურის ბურნუჰადინ რაბანის რაზმები. აღმოსავლეთსა და მისი ცენტრალური ნაწილის 4 პროვინციაში მსხვილი დაჯგუფებების შექმნეს ორგანიზაცია ჰიზბი ისლამის, ანუ ისლამური საზოგადოების მეთაურებმა გულბედინ ჰეკმატიარმა და მალავი ჰალიმ. მოჯაჰედების ყველაზე დიდი ფორმირება ავღანეთის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში მოქმედებდა და მას სათავეში ედგა საველე მეთაური აჰმედ შაჰ მასუდი. სულ 5 წლიანი ომის განმავლობაში ავღანეთის ტერიტორიაზე პარტიზანების 4000-მდე მცირე და მსხვილი ბაზა მოქმედებდა. მოჯაჰედთა რაოდენობა უკვე 80000-ს აღწევდა. 30 წლის აჰმედ შაჰ მასუდი, მეტსახელად პანჩშერის ლომი, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული საველე მეთაური იყო ავღანეთში. წარმატებული პარტიზანული ბრძოლების გამო იგი დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა როგორც ავღანურ მოსახლეობაში, ასევე დასავლეთის ქვეყნებში. მასუდის კონტროლის ქვეშ იყო ქაბულიდან 70 კილომეტრი დაშორებული სტრატეგიული მნიშვნელობის პანჩშერის ხეობა. აქედან მოჯაჰედები ინტენსიურ თავდასხმებს აწყობდნენ ავღანეთისა და საბჭოთა კავშირის დამაკავშირებელ სალანგის გვირაბზე, რითაც ხელს უშლიდნენ საოკუპაციო ძალების მატერიალურ-ტექნიკურ მომარაგებას. ათას ორას ოთხმოცი წლიდან ათას ორას ოთხმოცდასამ წლამდე საბჭოთა ჯარებმა 6 ჯერ განახორციელი შეტევა პანჩშერის ხეობაში, მაგრამ წარმატებას ვერ მიაღწიეს. 1984 წლის 19 აპრილს მარშალ სერგეი სოკოლოვის ხელმძღვანელობით 15000 საბჭოთა ჯარისკაცმა და ავღანეთის არმიის 3000 სამხედრომ მეშვიდე იერიში მიიტანა ხეობაზე. ოპერაციაში 200 თვითმფრინავი და 190 ვერტმფრენი მონაწილეობდა. Su-24-ისა და Tu-22-ის ბომბდამშენები 2 დღე ბომბავდნენ პანჩშერს. მართალია საბჭოთა ქვედანაყოფებმა პანჩშერის დაკავება შეძლეს, მაგრამ მობილურ ჯგუფებად დაყოფილი მოჯაჰედები კვლავ განაგრძობდნენ თავდასხმებს. საბჭოთა ჯარების მიერ მიღწეული წარმატება დროებითი აღმოჩნდა. მოჯაჰედთა ინტენსიური თავდასხმების გამო
სექტემბერში მთავარსარდლობამ ძირითადი ძალები პანჩერიდან გამოიყვანა და მხოლოდ ხეობის ქვედა ნაწილში შეინარჩუნა პოზიციები. ფლუომის დასაწყისში პარტიზანული მოძრაობა მეტწილად ჩასაფრებების ტაქტიკით, დივერსიული აქტებისა და სამთავრობო შენობების აფეთქებით შემოიფარგლებოდა. შეიარაღების ზრდასთან ერთად სულ უფრო ინტენსიური გახდა სარაკეტო შეტევებით. ზოგჯერ დღის განმავლობაში მოჯაჰედები 800-მდე რაკეტას ესროდნენ მოწინააღმდეგის პოზიციებს და სამთავრობო დაწესებულებებს. იბომბებოდა ავიაციის ის ბაზებიც, საიდანაც საბრძოლო გაფრენებს ახორციელებდნენ საბჭოთა სამხედრო თვითმფრინავები. ათასცხრაასსამოცდაცხრამეტი წლიდან მოყოლებული ავღანური საომარი კამპანიის დროს საბჭოთა არმიამ 70-ზე მეტი ოპერაცია ჩაატარა მოჯაჰედთა რაზმების წინააღმდეგ. თითოეული ოპერაციის შედეგად კრემლის პროპაგანდა განადგურებულ ბანფორმირებებზე და ავღანეთში წარმატებულ ინტერნაციონალურ მისიაზე საუბრობდა. მარტო 1985 წლამდე ავღანელებმა საბჭოური ოკუპაციის შედეგად მილიონი დაღუპული, 5 მილიონი ლტოლვილი და დანგრეული ქვეყანა მიიღეს. ძიმე დანაკარგებს განიცდიდა საბჭოთა კავშირიც. 1985 წელს ავღანეთში დაღუპულ სამხედროების რაოდენობამ ოფიციალური მონაცემებით 10,000 გადააჭარბა. თუმცა რეალურად მსხვერპლი გაცილებით მეტი იყო. ქაბულის აეროპორტიდან თითქმის ყოველდღიურად იგზავნებოდა საბჭოთა კავშირში თუთიის კუბოში ჩასვენებული ჯარისკაცების ცხედრი. ავღანური ომი მძიმე ტვირთად აწვა საბჭოთა ეკონომიკას. ყოველწლიურად კრემლი 4 მილიარდ დოლარს ხარჯავდა ავღანეთში საოკუპაციო ძალებისა და ბაბრაკ ქარმალის მარიონეტული რეჟიმის შესანახად. სახელმწიფო ბიუჯეტიდან უზარმაზარი თანხები ხარჯებოდა ასევე ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსთან ბირთვული პარიტეტის შენარჩუნებისთვისაც. საბჭოთა ეკონომიკაში მძიმე კრიზისის ნიშნები იკვეთებოდა, მაგრამ მოსკოვი დამპყრობლური პოლიტიკის გატარებაზე უარის თქმას მაინც არაპირებდა. ათასცხრაასოთხმოცდახუთი წლის 11 მარტს საბჭოთა კავშირის კომპარტიის გენერალური მდივნის პოსტი მიხეილ გორბაჩოვმა დაიკავა. იმპერიაში შექმნილმა ეკონომიკურმა ვითარებამ საბჭოეთის ახალი ლიდერი აიძულა დასავლეთთან დაახლოებაზე დაეწყო ფიქრი. გორბაჩოვისთვის სრულიად ნათელი იყო, რომ ვაშინგტონთან კონფრონტაციის შეჩერება მხოლოდ ავღანეთიდან ჯარების გამოყვანით და ქვეყანაში ლიბერალიზაციის კურსის გატარებით იყო შესაძლებელი. 1986 წლის 26 თებერვალს მან ამ მიმართულებით პირველი ნაბიჯი გადადგა და კომპარტიის 27 ყრილობაზე ავღანეთიდან ჯარების ეტაპობრივად გამოყვანის შესახებ განცხადება გააკეთა. ვაშინგტონი კრემლის ინიციატივას უნდობლობით შეხვდა. თეთრ სახლში მიიჩნიეს, რომ საბჭოთა მთავრობის განცხადება მორიგი პროპაგანდისტული ხერხი იყო. ათასცხრაასოთხმოცდაექვსი წლის 25 სექტემბერს ავღანელმა მუჯაჰედებმა ჯალალაბადის აეროპორტის სიახლოვეს საზენიტო სარაკეტო კომპლექს სტინგერით საბჭოთა საოკუპაციო ძალების სამი საბრძოლო ვერტმფრენი ჩამოაგდეს. ეს იყო პირველი სარაკეტო შეტევა საბჭოთა ავიაციის წინააღმდეგ. სტინგერი ამერიკული წარმოების იარაღი იყო და ის ავღანელ მოჯაჰედთა არსენალში ცენტრალური სადაზვერვო სამართველოს დახმარებით გაჩნდა. თეთრ სახლში კარგად ესმოდათ, რომ ავღანურ კამპანიაში გარდატეხა მანამდე ვერ მოხდებოდა, ვიდრე საბჭოთა ავიაციას სრული უპირატესობა ექნებოდა წაში.
1986 წლის სექტემბრიდან მოყოლებული, ვაშინგტონმა სტინგერის 500 კომპლექსი მიაწოდა პარტიზანულ რაზმებს. მოჯაჰედებისთვის სტინგერი მარტივად სამართავი იარაღი იყო. საკმარისი იყო მხოლოდ მიახლოებითი დამიზნება, ღილაკზე თითის დაჭერა და რაკეტა უკვე თავად პოულობდა სამიზნეს. ავღანეთის ომის დროს საბჭოთა ავიაციამ 118 თვითმფრენავი და 323 ვერტმფრენი დაკარგა. აქედან უმრავლესობა სწორედ სტინგერების საშუალებით იყო ჩამოგდებული. ათასრაას 87 წლის იანვრიდან საბჭოთა არმიამ თითქმის შეაჩერა შეტევითი ოპერაციები მოჯაჰედების წინააღმდეგ. მოსკოვის დიპლომატია უკვე აქტიურად მუშაობდა გაერთიანებული ერების ორგანიზაციასა და დასავლეთის სახელმწიფოებთან ავღანეთიდან ჯარების გამოყვანის საკითხზე. მოლაპარაკებების პროცესში მხოლოდ მარიონეტული მთავრობის ახალი ხელმძღვანელი მოჰამედ ნაჯიბულა მოითხოვდა კრემლისგან 15,000-იანი საბჭოთა კონტინგენტის დატოვებას ავღანეთში. ნაჯიბულამ იცოდა, რომ საოკუპაციო ძალების მთლიანად გაყვანის შემთხვევაში ქაბულის რეჟიმი მოჯაჰედებთან ბრძოლაში აუცილებლად დამარცხდებოდა. მოსკოვმა ნაჯიბულას თხოვნა უარყო და მარიონეტული მთავრობა საკუთარი ხალხის პირისპირ დატოვა. ათასრაას 88 წლის 14 აპრილს ჟენევაში ავღანეთმა საბჭოთა კავშირმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და პაკისტანმა ხელი მოაწერეს ხელშეკრულებებს ავღანეთიდან საბჭოთა ჯარების გაყვანისა და მის საშინაო საქმეებში ჩაურევლობის შესახებ. ჟენევის ხელშეკრულებით დასავლურმა სამყარომ საბჭოთა კავშირზე პირველი დიდი გამარჯვება მოიპოვა. მოსკოვის მხრიდან კი ეს ფაქტიურად იმის აღიარებას ნიშნავდა, რომ იმპერია უწინდელის მსგავსად ძლიერი აღარ იყო. ავღანეთიდან 100,000-იანი საოკუპაციო არმიის გასვლა 1988 წლის 15 მაისს დაიწყო და ეს პროცესი 9 თვე მიმდინარეობდა. ათასრაას 89 წლის 15 თებერვალს მდინარე ამუდარიის საზაზღვრო ხიდი ბოლო საბჭოთა ქვედანაყოფმა გადაკვეთა და ამით ავღანეთის 9 წლიანი ოკუპაცია დასრულდა. ავღანეთის მარიონეტულმა რეჟიმმა საბჭოთა ოკუპაციის დასრულებიდან კიდევ 3 წელი გაძლო ხელისუფლებაში. ათასრაას 92 წლის აპრილში კომუნისტური რეჟიმი მოჯაჰედებთან ბრძოლაში საბოლოოდ დამარცხდა. მისი ბოლო ლიდერი მოჰამედ ნაჯიბულა კი, რომელიც 4 წლის განმავლობაში ქაბულში გაეროს მისიას აფარებდა თავს, 1996 წელს თალიბებმა დახვრიტეს. ავღანეთის ომმა და გამალებულ შეიარაღებაში დასავლეთთან კონკურენციამ საბჭოთა კავშირი კრახის პირას მიიყვანა. კომუნისტური სისტემის რღვევას დიდწილად ეკონომიკური კრიზისიც განაპირობებდა, რაც ნავთობის ფასის 20 დოლარამდე დაცემით იყო გამოწვეული. ქვეყანაში სურსათისა და სამომხმარებლო პროდუქციის უზარმაზარი დეფიციტი გაჩნდა. მოქალაქეები მაღაზიებში საკვებ პროდუქტებს ვეღარ ყიდულობდნენ. არეულობა დაიწყო მოკავშირე რესპუბლიკებშიც. იმპერიის შემადგენლობიდან გასვლას ითხოვდნენ ბალტიელები, საქართველო, მოლდოვა და უკრაინა. პრეზიდენტ მიხეილ გორბაჩოვის მცდელობებმა განახლებული იმპერიის შემადგენლობაში შეეყვანა საბჭოთა რესპუბლიკები, შედეგი ვერ გამოიღო. 1991 წლის 25 დეკემბერს გორბაჩოვმა უკანასკნელად მიმართა პრეზიდენტის რანგში მოქალაქეებზე განაცხადა, რომ დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის შექმნის გამო იგი ტოვებს სახელმწიფოს მეთაურის პოსტს. Я прекращаю свою деятельность на посту президента СССР.
საღამოს 8 საათზე კრემლის თავზე წითელი დროშა ჩამოხსნეს. დაინგრა იმპერია, რომელმაც 74 წლის მანძილზე 20 მილიონზე მეტი საბჭოთა მოქალაქე გაანადგურა და უზარმაზარი უბედურება მოუტანა მსოფლიოს.